Socialism's coming to town. უნდა შეეძლოს და საშუალება ჰქონდეს გლეხს მსხვილი ფერმერის დონის წარმოება შეუძლია თუ სრული გლეხური მეურნეობის კოოპერაციულის საშუალება უნდა ჰქონდეს იაფი ფულის ან უფასო ფულის, რასაც ტექნიკა უნდა ჰქონდეს, სასუქები უნდა ჰქონდეს, საწვავი უნდა ჰქონდეს. დღეს ამის ფული არავის არ გააჩნია. სოფლისმა თუ ჩვენ ეს არ შეუქმნით, ამის პირობები არ მივეცით, არაფერიც არ მოხდება, მოხდება ის რაც ხდება. ბაზრებზე უნდა დავეხმაროთ, როდესაც აღორძინება დაიწყება. შიდა ბაზარზე უნდა ჰქონდეს პროდუქციას შესატყვისი, გასავლის საშუალება. პრაქტიკულად სახელმწიფო არაფერს არ აკონტროლებს. უამრავი მდარე ხარისხის პროდუქცია შემოდის და ყოველგვარ ხასიათს უკარგავს ქართველ გლეხს, რომ მან და სერიოზული შრომა გასწიოს. ყოველგვარ ხასიათს უკარგავს ქართველ გლეხს, პირდაპირ კარებთან უყიდიან მუქთად. ბაზარსაც დარეგულირება უნდა. იმპორტზეც გარკვეული რეგულირება და კონტროლი უნდა იყოს. უფრო მაღალი ტექნოლოგიების, უფრო იაფი წარმოება, რომელიც თურქეთმა მოახერხა და ჩვენზე რამდენიმე წლით ადრე ეს დანერგა, მოაწვა ქართულ ბაზარს და ქართველ გლეხს საერთოდ გაუფუჭდა ხასიათი, რომ წარმოება გაეგრძელებინა და მოხდა კიდეც მაქსიმალური გაკოტრება და მეტი აღარაფერი აღარ დარჩენოდათ, რომ წასულიყვნენ ქვეყნიდან და დაიცალა სოფლები და გაღატაკებულდა გაკოტრებული ქართველი გლეხი დღეს მიწაზე დევს რეალურად. ამას ყველაფერს მივხედავთ. სოფლის მეურნეობა ძალიან სწრაფად ავაღორწინებთ ჩვენ. იმპორტზეც გარკვეული რეგულირება და კონტროლი უნდა იყოს. Socialism's coming to town. ინვესტიციები წამოვა ქვეყანაში და გაიხსნება ბევრი საშუალო და წვრილი და მსხვილი საწარმო უნდა გაიხსნას, რომ ყველა ქართველს ჰქონდეს დასაქმების საშუალება. რა გვჭირს ჩვენ დღეს ქართველებს ამის ფასი სადა ვართ ჩვენ დღეს? რეალურად გამოდის ერთი ახირებული კაცი რაღაც ანეკდოტებს გვიყვება. მიტუას როდესაც უთრეს, მიტუა შენ თუ ესე გააგრძელე, შენ საკითხსა პარტიის კრებაზე დავსვამთ. მიტუამ უპასუხა, დასვამთ და იჯდეირაო. სასაცილო მდგომარეობაში იგდებს საკუთარ თავს, თვითონ აღარ ჯერა მისი საუბრის. ვის ესაუბრება, გაუგებარია, ვის უგებს ამ ვასიუქებს, რას ლაპარაკობს, არავითარ კონტროლს აღარ ახერხებს. Socialism's coming to town.